მოგესალმებით. მე ვარ ნათია, ExactPro თბილისის ოფისის დირექტორი. ჩვენი სლოგანია Build Software to Test Software. რაც ნიშნავს იმას, რომ ვქმნით პროგრამულ უზრუნველყოფებს, რომ შემდეგ გავტესტოთ სხვა სისტემები. არ დაგავიწყეთ გვერდის გამოწერა და ზარის ღილაკზე დაჭერა. რათა არ გამოტოვოთ ვიდეოები. ასევე, ExactPro შესახებ დამატებითი ინფორმაციის მისაღებად შეგიძლიათ ეწვიოთ ჩვენს ვებგვერდს exactpro.com-ს. დღეს ვაგრძელებთ ISTQB-ის საწყისი საფეხურის სილაბუსის მიმოხილვას და გავივლით მეხუთე თავს ტესტირების მენეჯმენტს. თუ თქვენ გამოტოვეთ სილაბუსის მეოთხე თავის მეორე ნაწილის მიმოხილვის ვიდეო, შეგიძლიათ აღწერაში მოძებნოთ შესაბამისი ვიდეოს გული. მოდით დავიწყოთ. ტესტირების მენეჯმენტის პროცესის წარმატებით წარმართვაში მნიშვნელოვანია წესების დაცვა, რათა თავიდან ავირიდოთ ქაოსი. გეგმის დაწერა, შეფასების მომზადება, ტესტის სტრატეგიის შერჩევა შეიძლება ერთდროულად მიმდინარეობდეს, თუმცა ყოველთვის უნდა ვიყოთ მზად პროცესში გარკვეული კორექტირებების შესატანად. იმისათვის, რომ გავიგოთ თუ როგორ იმართება პროცესი, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ჩართული როლები და მათი ტიპიური დავალებები. აქ ძირითადი და მნიშვნელოვანი როლი უკავია ტესტერს და ტესტირების მენეჯერს. ტესტირების მენეჯერი აყალიბებს და ხელმძღვანელობს გუნდს, განსაზღვრავს სკოუპს, ანაწილებს რესურსებს და უზრუნველყოფს პროცესის მშვიდად წარმართვას და დასახული რეზულტატის მიღწევას. ის ასევე საკუთარი გუნდის დამცველია და პასუხისგებელია მოტივაციასა და უკუ კავშირზე. ტესტერის ფუნქცია შეიმუშაოს და გაუშვას ტესტები, რაც საბოლოო პროდუქტის მაღალ ხარის განსაზღვრავს. ტესტერს ისევე როგორც ტესტირების მენეჯერს უნდა შეეძლოს მიღებული შედეგების შედარება, რეპორტების შედგენა და ტესტირების პროცესის ეფექტურობის შეფასება. რომ შევაჯამოთ, ტესტირების მენეჯერი პასუხისგებელი არის სტრატეგიასა და ტაქტიკაზე, ხოლო ტესტერი ძირითადად აქცენტს აკეთებს პრაქტიკულ სამუშაოზე. თუმცა ამ ორის პასუხისგებლობები შესაძლოა გარკვეულ ნაწილში გადაიკვეთოს. ტესტერიც და მენეჯერიც, რა თქმა უნდა, საკუთარი კომპეტენციის და დონის ფარგლებში დაგეგმის პროცესებზე არის პასუხისგებელი. ეს უმნიშვნელოვანესი აქტივობაა. დაგეგმის გარეშე ტესტირება სპონტანური, უკონტროლო პროცესი ხდება და მისი შეფასება შეუძლებელია. მიუხედავად იმისა, რომ ასეთ შეიძლება ხარვეზების პოვნა, საიმედო კონტროლის დანაკლისი მით უმეტეს კომპლექსურ პროექტებისთვის დროთა განმავლობაში მაინც ქაოსურს გახდის მთელ ამ პროცესს. ტესტირების გეგმა აღწერს პროცესის თითოეულ ნაბიჯს და ის განპირობებულია კომპანიის ტესტირების სტრატეგიით, დეველოპმენტის სასიცოცხლო ციკლით და ბევრი სხვა ფაქტორით, ხელმისაწვდომი რესურსების ჩათვლით. ეს პროცესი განმეორებადია და რეგულარულად ტარდება პროექტზე მუშაობისას. დოკუმენტაციის სტანდარტის გათვალისწინებით უნდა იყოს ერთი master test plan, master ტესტირების გეგმა და ასევე სხვა გეგმებიც ტესტირების დონეების მიხედვით. შესაძლოა ასევე იყოს ცალცაკე გეგმები ფუნქციონალური და არაფუნქციონალური ტესტირებისთვის. გეგმისგან განსხვავებით, ტესტირების სტრატეგია გვაწვდის პროცესის ზოგად აღწერას, ძირითადად პროდუქტის ან ორგანიზაციულ დონეზე. მონით გავეცნოთ ტესტირების სტრატეგიის ყველაზე გავრცელებულ მიდგომებს. ანალიტიკური მიდგომა. ანალიტიკური მიდგომა დაფუძნებულია რაიმე ფაქტორის მიმოხილვაზე. Risk-based, იგივე რისკზე დაფუძნებული ტესტირება, ანალიტიკური მიდგომის მაგალითია. ის ძირითადად ტარდება დაინტერესებული მხარეების შეხვედრის სახით. სადაც განიხილება შესაძლო ხარვეზები, ხდება მათი იდენტიფიცირება და მსჯელობა ამ შესაძლო პოტენციურ ხარვეზებზე. ყველა განხილული რისკ შემთხვევა ქმნის და ხდება მიზეზი შემდეგ ტესტ кейსების შექმნის. ეგრეთ წოდებული model base და იგივე მოდელზე დაფუძნებული მიდგომა. ამ მიდგომის არჩევისას ტესტები იქნება გარკვეულ მოდელზე დაყნობით პროდუქტის კონკრეტული საჭიროებიდან გამომდინარე. ასეთი მოდელების მაგალითებია ბიზნეს პროცესის მოდელები, ეგრეთ წოდებული state მოდელები და სანდოობის დის მოდელები. ეგრეთ წოდებული methodical, მეთოდური მიდგომა. ის ემყარება გარკვეული წინასწარ განსაზღვრული ტესტების სეტის ან test condition-ების სისტემურ გამოყენებას. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ჩვენი გამოცდილება კვარნახობს ამ მიდგომის ძირითად პრინციპებს.
ეგრეთ წოდებული process compliant ან standard compliant პროცესთან ან სტანდარტთან შესაბამისი მიდგომა. ეს მიდგომა მოიცავს ტესტების ანალიზს, შემუშავებას და იმპლემენტაციას გარე წესებისა და სტანდარტების გათვალისწინებით. იგი გამოიყენება სტანდარტზე დამოკიდებულ ინდუსტრიებში, როგორიცაა მედიცინა და ავიაცია. ეგრეთ წოდებული directed მიდგომა ის ძირითადად შედგება დაინტერესებული მხარეების, ბიზნეს ექსპერტების ან ტექნოლოგიის ექსპერტების რჩევების, ხელმძღვანელობისა და ინსტრუქციებისგან. ეგრეთ წოდებული regression averse მიდგომა, ეს მიდგომა მთლიანად მოტივირებულია, რომ არ მოხდეს და თავიდან ავირიდოთ არსებული შესაძლებლობების რეგრესი. ტესტირების ეს სტრატეგია აქცენტს აკეთებს regression ტესტების ფართო ავტომატიზაციაზე. აქ პირველ რიგში ჩვენ ვამოწმებთ არსებულ ფუნქციებს, რათა დავრწმუნდეთ, რომ ახალმა ცვლილებებმა ზიანი არ მიაყენოს რამეს. ეგრეთ წოდებული reactive მიდგომა. ეს მიდგომა ყურადღებას ამახვილებს იმ ივენტზე, რომელიც უშუალოდ ტესტის გაშვებისას ხდება, ვიდრე რაიმე წინასწარ დაგეგმილის დროს. იმ შემთხვევაში, თუ ტესტირებისას კომპონენტი არასტაბილურია, მაშინ ის საჭიროებს დაუყოვნებლივ სიღრმისეულ ტესტირებას. მომდევნო ნაბიჯი ტესტ მენეჯმენტში არის განმარტებების რედის და დანის განსაზღვრა. შემავალი კრიტერიუმი განსაზღვრავს იმ პირობებს, რომლებიც სატესტო აქტივობების დაწყებას რთავს ნებას. არის თუ არა აქ ახალი ბილდი, რომელიც უნდა გაიტესტოს. არის თუ არა გარემო გამართული. მზად ყავს თუ არა ადამიანური და ტექნიკური რესურსები. გვაქვს თუ არა დამტკიცებული თარიღი. გამომავალი კრიტერიუმი განსაზღვრავს თუ რა კონდიციები უნდა იქნას მიღწეული, რომ ჩავთვალოთ ტესტირების აქტივობები და თვითონ ტესტირება დასრულებულად. გაეშვა თუ არა ყველა გაწერილი და დაგეგმილი ტესტ кейსი. ხომ არ დარჩა რაიმე მაღალი რისკის შემცველი ხარვეზი გადაუწყვეტელი? ვეტევი თუ არა დედლაინში? ამ ყველაფრის შემდეგ შეგვიძლია შევქმნათ ტესტების გაშვების განრიგი. იდეალურ შემთხვევაში ტესტ кейსები გაეშვება პრიორიტეტების მიხედვით. გაეშვება ის ტესტ кейსები პირველად, რომელსაც უმაღლესი პრიორიტეტები ექნება. თუმცა ეს შეიძლება არ გამოგვადგეს მაშინ, როდესაც ტესტ кейსები ან მახასიათებლები, იგივე features, რომლებსაც ტესტავთ, არიან ერთმანეთზე დამოკიდებულნი. იმ შემთხვევაში, თუ მეტად პრიორიტეტული ტესტ кейსი დამოკიდებულია შედარებით ნაკლებად პრიორიტეტულ ტესტ кейზე პირველ რიგში, ეს უკანასკნელი უნდა გაეშვას. ასევე გვჭირდება, რომ გამოყოთ საკმარისი დრო confirmation და regression ტესტირებისთვის. განრიგის შეფასება ხდება ტესტირების ძალისხმევის შეფასებასთან ერთდროულად, რაც პროგნოზს აკეთებს ტესტირებასთან დაკავშირებული სამუშაოების რა რაოდენობა არის საჭირო, რომ კონკრეტული პროექტის ან იტერაციის მიზნები იქნას მიღწეული. ფაქტორები, რომლებიც ზემოქმედებენ ტესტ ეფორტზე, შეიძლება შეიცავდეს პროდუქტის მახასიათებლებს, დეველოპმენტის პროცესის ასპექტებს, მომუშავე პერსონალის უნარჩვევებს და ტესტირების შედეგებს. არსებობს რამდენიმე შეფასების ტექნიკა, რომელიც გამოიყენება ადეკვატური ტესტირების ძალისხმევის შესაფასებლად. აქედან ორი ყველაზე გავრცელებული ტექნიკა, პირველი მეტრიკებზე დაფუძნებული ტექნიკა. ეს ტექნიკა აფასებს ტესტ ეფორტს უკვე დასრულებული მსგავსი პროექტების მეტრიკების ან ტიპური მნიშვნელობების მიხედვით. მეორე, expert based ტექნიკა. ეს ტექნიკა აფასებს ტესტ ეფორტს გასატესტი დავალებების შემსრულებლების ან ექსპერტების გამოცდილებაზე დაყრდნობით. ტესტ მენეჯმენტის შემდეგი ნაბიჯი არის ტესტირების მონიტორინგის და კონტროლის პროცესების დამყარება. ტესტირების მონიტორინგის მიზანი არის ინფორმაციის შეგროვება, უკავშირის მიცემა და სატესტო აქტივობების მიმოხილვა. ინფორმაცია, რომელსაც თვალყური უნდა ვადევნოთ, შესაძლებელია შეგროვდეს მანუალურად ან ავტომატურად და გამოყენებული უნდა იყოს ტესტირების პროგრესის შესაფასებლად. ასევე დაკმაყოფილდა თუ არა ტესტის გამომავალი კრიტერიუმები. ტესტირების კონტროლი აღწერს ნებისმიერ შემოსწორებელ ქმედებებს ან გაიდს სახელმძღვანელოს, რომელიც შეგროვებული მეტრიკის და რეპორტების შედეგადაა მიღებული.
Моди ту нахот, рамоденიმე ყველაზე გავრცელებული მეტრიკა, რომელსაც მოვიპოვებ და განვიხილავთ. Первый. Შესრულებული დაგეგმილი სამუშაოს პროცენტულობა ტესტ кейსების და გარემოს მომზადების პროცესში. Მეორე. Гашвебули тест кейсები. Гашвебули და დასრულებული ტესტების რაოდენობა. Мესამე. Информация дефектებზე. Дефектების სიხშირე, აღმოჩენილი და გასწორებული дефектები, მარცხის მაჩვენებელი და ტესტების შედეგების დადასტურება. Მეოთხე, მოთხოვნების ტესტ coverage-ი, იგივე ტესტირების დაფარვა, ეგრეთ წოდებული user stories. დადასტურების კრიტერიუმი, რისკები ან კოდი. მეხუთე, დავალებების შესრულება, რესურსების განაწილება და მათი გამოყენება. მეექვსე, ტესტირების ხარჯი, რაც მოიცავს ღირებულებას ხარჯს. რომელიც შედარებულია შემდეგი დეფექტისგან მიღებულ სარგებელს, ან დანახარჯი, რომელიც შედარებულია შემდეგი გაშვებული ტესტისგან მიღებულ სარგებელს. ტესტირების გუნდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის რისკების შემცირება. Риски მოიცავს ისეთ ივენტის არსებობის დაშვებას, რომელსაც ცუდი შედეგი შეიძლება მოყვეს. ამ ეტაპზე მათ ყოფთ პროდუქტის და პროექტის რისკებად. Продуктის რისკი მოიცავს იმ დაშვებას, რომ სამუშაო პროდუქტმა, სპეციფიკაცია, კომპონენტი, სისტემა ან ტესტი შესაძლოა ვერ დააკმაყოფილოს დაინტერესებული მხარეს ლეგიტიმური მოთხოვნები. როდესაც პროდუქტის რისკი დაკავშირებულია პროდუქტის ხარისხის კონკრეტულ მახასიათებლებთან, რაც შეიძლება იყოს ფუნქციონალური სტაბილურობა, სანდოობა, перформанსის ეფექტურობა, გამოყენებადობა, უსაფრთხოება, თავსებადობა, შენარჩუნებადობა და პორტაბელურობა. ასე დროს პროდუქტის რისკებს შეიძლება უწოდოთ ხარისხის რისკებიც. თქვათ, ჩვენ ვუშვებთ ახალ ძრავას. დედლაინი ახლოსაა, მაგრამ ჯერ კიდევ არსებობს გარკვეული დაბრკოლებები, რომელზეც რეაგირების დრო მცირეა. პროექტზე მომუშავე გუნდი იღებს გადაწყვეტილებას, რომ იგი გაუშვას. ხარვეზების მიუხედავად. Ისინი იცავენ ვადებს, მაგრამ საბოლოო მომხმარებლებმა შეიძლება შენიშნონ რომ და აღმოაჩინონ ფუნქციური წუნი. Სწორედ ეს არის პროდუქტის რისკი. Проектის რისკი არის სიტუაცია, რომელიც შეიძლება უარყოფითად იმოქმედოს პროექტის მიზნების მიღწევაზე. შეგვიძლია განვიხილოთ იგივე სისტემის მაგალითი. ახლა პროექტის გუნდი წყვეტს რეაგირებას დროის საკითხზე. შედეგად საბოლოო პროდუქტი დააკმაყოფილებს დაინტერესებულ მხარეების მოლოდინს, მაგრამ ისინი შეიძლება აცდენ დედლაინს ან გადააჭარბონ ბიუჯეტს. ეს იქნება უკვე პროექტის რისკი. ტესტირებისას რისკზე დაფუძნებული მიდგომა გვაძლევს შესაძლებლობას, რომ შემცირდეს პროდუქტის რისკის დონე. ეს გულისხმობს ანალიზს, რომელიც მოიცავს სხვადასხვა საფრთხის იდენტიფიცირებას და მათი ალბათობის და ზემოქმედების იდენტიფიცირებასაც. მიღებული ინფორმაცია გამოიყენება ტესტირების დაგეგმის, სპეციფიკაციების, ტესტ кейსების მომზადებისა და გაშვების, აგრეთვე ტესტირების მონიტორინგისა და კონტროლის ხელმძღვანელობისთვის. პროდუქტის რისკის ადრეული ანალიზი ხელს უწყობს პროექტის წარმატებას. კიდევ რა პასუხისგებლობები აქვს გუნდს ტესტირების მენეჯმენტის მხრივ? ეს მოიცავს კონფიგურაციის მენეჯმენტს, დეფექტების მართვას, პროგრესის და სტატუსის შესახებ ანგარიშგებას. გუნდმა უნდა დაადგინოს და შეინარჩუნოს სისტემის კონფიგურაციის მთლიანობა, სატესტო მოწყობილობების გარემოს ერთმანეთთან ურთიერთობა, პროექტისა და პროდუქტის სასიცოცხლო ციკლის საშუალებით. ყველა ტესტირების ელემენტი, მოწყობილობა და დოკუმენტები უნდა იყოს ცალცაკე იდენტიფიცირებული, უნდა გაკონტროლდეს ვერსია, ცვლილებები და მათი ურთიერთკავშირი. დეფექტების აღმოჩენა არ არის საკმარისი. ყველა მათგანი ასევე უნდა იყოს შენახული, ეგრეთ წოდებული ლოგირებული. შესრულების გზა შეიძლება განსხვავდებოდეს ტესტირების პროცესში მყოფი სისტემის კონტექსტიდან, ტესტირების საფეხურიდან და პროგრამული უზრუნველყოფის დეველოპმენტის ასოციაციო ციკლის მოდელიდან გამომდინარე. თუმცა ნებისმიერი გამოვლენილი დეფექტი უნდა იყოს გამოკვლეული და უნდა მოხდეს მისი აღმოჩენიდან მოგვარებამდე პერიოდის დამახსოვრება.
ეს შეიძლება მოიცავდეს დეფექტების გასწორებას და გადაწყვეტილების, ეგრეთ წოდებული solution-ის წარმატებულ confirmation ტესტირებას, ისევე როგორც შემდეგი გაშვების გადადებას, ან პროდუქტზე მუდმივი შეზღუდვის დამტკიცებას. იმისათვის, რომ წარმატებით გავუმკლავდეთ ხარვეზებს, ორგანიზაციამ უნდა ჩამოაყალიბოს დეფექტების მართვის პროცესი, რომელიც მოიცავს სამუშაო პროცესს და კლასიფიკაციის წესებს. ამ პროცესზე უნდა შეთანხმდეს ყველა, ვინც მონაწილეობს დეფექტების მართვაში. ზოგიერთ ორგანიზაციაში დეფექტების აღრიცხვა და მოკვლევა შესაძლოა ძალიან არაფორმალური იყოს. თუმცა დეფექტების მოკვლევისადმი შემთხვევითმა დამოკიდებულებამ შეიძლება უარყოფითი გავლენა იქონიოს პროცესზე. თუ ხარვეზების წამოჭრა მხოლოდ სიტყვიერად მოხდა, მაშინ რა არის იმის შანსი, რომ ზოგიერთი მათგანის გადახედვა და შემოწმება მოხდება? თუ ხარვეზი გამოსწორდა, მაგრამ მისი დალოგვა არც ერთხელ განხორციელდა, არსებობს შანსი იმის, რომ traceability დაიკარგოს და ვერ გავიგებ დეფექტების წარმოქმნის თავდაპირველ მიზეზს. ვინ იტყვის, რომ იგივე ხარვეზი არ განმეორდება ყველა მომდევნო ბილდში? ასე რომ, არაფორმალურობის ხარჯზე ხარვეზები იკარგება. ხოლო მიზეზები რჩება გამოუძიებელი. ამისათვის უნდა არსებობდეს ცენტრალიზებული ხარვეზების აღრიცხვის, ეგრეთ წოდებული backtracking სისტემა, რომ თავიდან ავირიდოთ ეს ყველაფერი და ასევე დავეხმაროთ, რომ სწორედ შეფასდეს QA განყოფილების ძალისხმევა. ტესტირების მონიტორინგისა და კონტროლის დროს ტესტირების მენეჯერი რეგულარულად აკეთებს ტესტირების პროგრესის რეპორტებს დაინტერესებული მხარეებისთვის. პროგრესის საერთო ანგარიშგების გარდა, ის შეიძლება შეიცავდეს ინფორმაციას პროგრესის შემაფერხებელი ფაქტორების, შემდეგი საანგარიშო პერიოდისთვის დაგეგმილი ტესტირებისა და გასატესტი ობიექტების ამჟამინდელი ხარისხის შესახებ. გამომავალი კრიტერიუმების მიღწევისას მენეჯერი წერს ტესტირების შემაჯამებელ ანგარიშგებას. ამ ანგარიში მოცემულია შესრულებული ტესტირების მოკლე შინაარსი, რომელიც ეფუძნება ბოლო პროგრესის ანგარიშს და სხვა შესაბამის ინფორმაციას. საკმარისი არ არის, რომ ტესტერებმა იცოდნენ მხოლოდ ტესტირების შედეგი. მნიშვნელოვანია, რომ ყველა დაინტერესებულმა მხარემ იცოდეს იმის შესახებ, თუ რა სახის ტესტირება ჩატარდა და რა იყო მისი შედეგი. რათა მიიღონ რელევანტური გადაწყვეტილებები პროგრამულ უზრუნველყოფასთან მიმართებაში. ამით ვასრულებ დღევანდელ ვიდეოს. მადლობა, რომ გვიყურეთ. შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებთ მე-6 თავზე, ტესტირებისთვის საჭირო დამხმარე ინსტრუმენტებზე. იგივე tool support for testing. კიდევ ბევრი საინტერესო თემა გვაქვს თქვენთვის მომზადებული. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, არ მოგერიდოთ და ლაიქს დააჭირეთ. არ დაგავიწყეთ გვერდის subscribe-ი და დააჭირეთ ზარს, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. მალე დაგიბრუნდებით და გესურათ წარმატებას.